სიყვი ხო გინახავს. დახატული მაინც ხო გინახავს. ძალიან კარგი. მაშინ მოდი ახლა ის ამბავი დავიწყოთ, რომელიც სიყვების ერთ ოჯახს გადახდა. სიყვების ეს ოჯახი ერთ სააგარაკო სოფლის მახლობელ ტყეში, ბებერი მუხის ფუღუროში ცხოვრობდა. ოთხნი იყვნენ: დედა, მამა და ორი შვილი, ორი პატარა ციყუნია ბიჭუნია. ციყვების ენაზე ამ ციყუნია ბიჭუნიებს ჩვენთვის ძალიან ძნელად დასამახსოვრებელი სახელები ერქვათ, რაღაც ასეთი: პიჰ-პაჰ-პი და პუჰ-პაჰ-პი. მაგრამ ეს სიტყვები ადამიანების ენაზე უბრალოდ თეთრ ცხვირიანს და შავ ცხვირიანს ნიშნავს და ჩვენც ასე დაუძახოთ: თეთრ ცხვირიანი და შავ ცხვირიანი ციყუნია ბიჭუნიებად მოიხსენიოთ. მით უმეტეს, რომ ჩვენი ამბისთვის თითქმის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ეს სახელები ერქმეოდათ თუ სხვა. მაშასე, ცხოვრობდა ოთხი ციყვი სააგარაკო სოფლის მახლობელ ტყეში. გათენდებოდა, ამოვიდოდა დიდი წითელი მზე და დედა ფეხის გულებზე ღიტინით გამოაღვიძებდა თავის თეთრცხვირიანს და შავცხვირიანს. თეთრცხვირიანი და შავცხვირიანი ფეხებს იქნებდნენ, თვალებზე თათებს იფარებდნენ, ეზარებოდათ ადგომა, მაგრამ ბოლოს მაინც წამოჯდებოდნენ. იცოდნენ, დედა ჯერ გვეფერება, მაგრამ თუ გავაბრაზეთ, ესე კარგად წამოყრის და თითო-თითოსაც მაგრად მოგცხებს კუდის ძირშიო. მოიფშვნეტდნენ თვალებს, გადმოვიდოდნენ საწოლიდან და დედის თქმას აღარ დაუცდიდნენ. იქვე მათი ფუღუროს ქვემოთ ტოცსა და ტოცშუა ჩამდგარ წკრიალა წყალზე ჩავიდოდნენ. დაიბანდნენ თათებსა და პირს, კუცსაც გაიპეწავდნენ, ყურებსაც, თუ დედა არ ჩანდა, ერთმანეთსაც შეაშხეფებდნენ სვეთებს და გახალისებულები აიბენდნენ შინ. დედა: აბა შემოგხედე როგორი ლამაზები ვართო. დედას თავისი შვილები, თავის თეთრცხვირიანი და შავცხვირიანი პირდაუბანელებით ძალიან ლამაზად ეჩვენებოდა, მაგრამ რა შედარება იყო, პირდაბანილები 1000ჯერ უფრო ლამაზები ჩანდნენ. ბედნიერი ღიმილით აკოცებდა ერთსაც, მეორესაც და მერე თითო თხილის გულს გადმოუღებდა: დასხედით და წესიერად ისაუზმეთო. თეთრცხვირიანი და შავცხვირიანი ლამაზად ჩაცოცხდებოდნენ, აკნატუნებდნენ თხილის გემრიელ გულს, თუ ნამცეცი დაუვარდებოდა ძირს, ენით თათს დაისველებდნენ, ნამცეც ზემოდან დააჭერდნენ და ასე თათზე მიკრულს გააქანებდნენ პირისკენ. საუზმის შემდეგ ციყუნია ბიჭუნიებს ნება ეძლეოდათ იქვე ფუღუროს ახლოს ეთამაშათ, ოღონდ ფუღუროს ახლოს, რადგან შორს რო წასულიყვნენ, შეიძლებოდა ქორს, მიმინოს ან ძერას დაენახა და მაშინ თქვენ მტერს მაგათ რო დღე დაადგებოდა. დედა ვერც კი ბედავდა იმის თქმას, რა დღეც დაადგებოდათ მის პატარა ციყუნია ბიჭუნიებს. დაიწყებდა: შვილებო, შორს არ წახვიდე, თორე ქორი ან ზერა დაგინახავდო და აქ შეწყვეტ და სიტყვას ორივეს კერჩი ჩაიკრავდა, გააკანკალებდა და ბოლოს როდის ამას გაიტყოდა: უწინამძღეთ გამიქრეს, სანამ მაგას ვნახავდეო. შვილებიც, ციყუნია ბიჭუნიები, გრძნობდნენ, რომ შორს წასვლა შეიძლება მართლაც დიდი საშიშროება ყოფილიყო და ახლსად მიდიოდნენ, იქვე ფუღუროსთან თამაშობდნენ. არც მაშინ წასულან შორს, როცა ის საშინელი ამბავი გადახდათ, რის მოყოლასაც ვაპირებთ. მაშინ ეს კი არა ფუღუროდანაც არაპირებდნენ გასვლას, მაგრამ ფათერაკი რიღას ფათერაკი იქნება, თუ იქ წამოგდო ფეხი, სადაც სულაც არელი. აი დანარჩენი მინდა რომ თქვენ თვითონ წაიკითხოთ, ჩემო ბავშვებო, მე არ გავჩერდები. აი მე როგორ დაგარია, აი სულ განაბულები გისმენდით, მე მგონი ბავშვებიც, პატარებიც, დიდებიც, დიდი მადლობა რომ აი ამ რაღაც ზღაპრულ სამყაროში ისევ დაგვაბრუნეთ. რუსუდან ბოლქვაძეა სტუდიაში ჩვენთან ერთად, მსახიობი, რეჟისორი, ჩვენი მეგობარი, დიდი ხნის უსაყვარლესი გადასარევი ადამიანი. რუსო, მოდი შემოგვიერთდით აქეთ. დიდი მადლობა თქვენ, რომ მომეცით საშუალება ბავშვებთან დაკონტაქტების. კი ბატონო, შავცხვირიანი და ცხვირიანი ციყვების ამბით რეზოინანიშვილის კანონში. იქ ფუღუროში რაღაც განსაკუთრებული ამბები მოხერაკებიო. ფათერაკებიც იქნებოდა გარწმუნებული ვარ. აბა როგორ, აბა ზღაპარი ფათერაკის გარეშე როგორ იქნება? მართლაც აი რანაირად ხდება ისე, რომ აი შეუძლია ზღაპარს ბავშვი, მაგრამ არა მხოლოდ ბავშვი, ჩვენც თავისუფლად ამოგზაუროს ჯადოსნურ სამყაროში და ბავშვს განსაკუთრებით გაუხსნას ის ფანტაზიის უდიდესი არეალი, რითიც შემდეგ აწყობს პიროვნება ჩამოყალიბებას, ზოგადად ყალიბდება და რაღაც მიმართულებას იღებს, თუ როგორი უნდა იყოს. როგორ იხსნება ეს პირველი მომენტი? კი, ალბათ, იმიტომ რომ ზღაპარი ისედაც ალბათ ეს არის ცხოვრებასთან შეგუება, რა?
მშობელი ზღაპრის საშუალებით აგუებს ბავშვს იმ სამყაროს მიმართ, ანუ რაშიც მოუწევს მერე ცხოვრება. შემზადებაა ერთგვარი. ხო, შემზადებაა, კი, რა თქმა უნდა. რაღაცა სწავლაა ერთგვარი თამაშ-თამაშით, რაღაცა ცოდნას იღებს ბავშვი წინააღმდეგობების გადალახვის და რაღაცანაირად ალბათ თუ დაუკვირდებით ყველა ზღაპარი რაღაც ბიბლიური თემის სხვადასხვანაირი ვერსიებია ხოლმე, სადაც არის გმირი, რომელიც მამის სახლიდან გადის, გზას გაივლის, მერე ბრუნდება, იქ გზაში რაღაცები შეხვდება, კეთილები, ბოროტები, გადალახავს, გაივლის უამრავ ფათერაკს და მერე მშვიდობით უბრუნდება მამისეულ სახლს. ანუ ეს ძალიან სერიოზული მთელი სიბრძნე დევს ხშირ შემთხვევაში, ხო, ზღაპარში, იმიტომ რომ მართლა ის რაღაცა ცხოვრებისეული ფასეულობები ერთგვარი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგ სწორედ აქედან ყალიბდება, ხო, იქნება ეს მეგობრობაზე, მშობლისა და შვილის ურთიერთობაზე, სამართლიანობაზე, ჩაგვრაზე თუ ასე შემდეგ, ხო? აი ძალიან ხშირად ეხა თანამედროვე მშობლები, ვთქვათ, ზღაპრის კითხვისა შეალამაზებენ ხოლმე გარკვეულ მოვლენას, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ აი რამდენად მისაღები იქნება ეხლა ვთქვათ ასეთი ფინალი, ძაფრი მომენტები, ძაფრი მომენტები ბავშვისთვის. აი თქვენ როგორ გონიათ, საჭიროა რა, როგორ უნდა მოიქცეს მშობელი ამ დროს? საჭიროა რომ ვთქვათ შეცვალოს თუნდაც სცენარი ან შეალამაზოს მოვლენები ასეთ დროს? იცით რა, გააჩნი ალბათ ყველა კერძო შემთხვევას, ალბათ თვითონ ბავშვსაც გააჩნია რამდენად გრძნობიარეა და მთავარი მაინც ალბათ არის როგორ მიაწვდი ამას ბავშვს, იმიტომ რომ შეიძლება ბავშმა ეს დაინახოს, მაგრამ იმ მომენტში, როდესაც უფროსი ამას უყვება, ის შესაფერისი მომენტი არის, ხო? თავს დაცულად მაინც რა. ანუ იცით როგორ არის, ეს ხო თუ რაღაცნაირი ცხოვრებისეული გაკვეთილებია და ცხოვრებასთან შეგუება. არც ის ვარგა, რომ დავუშვათ ბავშმა იცოდეს, რომ ყველაფერი კარგია გარშემო და მერე ნელ-ნელა შეხვდება პრობლემებს და აღმოჩნდება უიარაღო, ხო, ამ პრობლემების მიმართ. იმან უნდა იცოდეს, რომ პრობლემა არსებობს. ხო, მომზადება ალბათ უნდა იყოს და იცოდეს, რომ არსებობს, იცოდეს, რომ დაარქვას ცუდ-ცუდი და კარგს კარგი. გარჩევა უნდა იცოდეს, მაგრამ აი როცა გვერდზე უზის უფროსი და უყვება იმასთან ერთად, როცა არის იმის გვერდზე, ის ბავშვი ალბათ დაცულია და იმ პრობლემის წინაშეც ისე დაუცველა თავს არ გრძნობს. ამიტომ ალბათ ჯობია, რომ იცოდეს ყველაფერი, ოღონდ ტონალობ ტონს აქვს მნიშვნელობა. აი ზუსტად ეს მინდოდა მეკითხა, ისაჭიროა რომ თქვა შეხვიდე გმირის, ხო, აი როგორ, ეხა ყველა არ არის ხომ სახიობი პროფესიით და დაჯილდოებული ისეთი არტისტული მონაცემებით, თქვენ როგორ ხართ და როგორ იცხართ და აი როგორ უნდა მიაწოდო ამ დროს, აი საჭიროა და სასურველია რომ შეხვიდე რაღაცა გმირის ხასიათში, შეიცვალო ხმა, განასახიერო, რომ აი რაღაცა უფრო ფერადი იყოს. იცით რა, ბავშვს იმდენად მდიდარი წარმოსახვა აქვს თია, მე მახსოვს აი ბებია ჩემი როგორ, აი ბავშვობაში ხო რო გვაძინებდნენ ძირითადად მაგდორს, მაგრამ ისე და დღის განმავლობაში აი ბებია ჩემი დაქსვოდა ხოლმე ბედაჩემცოს და გვიკითხავდა რაღაც ზღაპრებს, ზოგჯერ წიგნიდან გვიკითხავდა, ან ისე მოყოლით გვიყვებოდნენ უფრო ძილის წინ, დავუშვათ როცა გიყვება და დღის განმავლობაში მახსოვს ეს დიდი წიგნი გქონდა, ჯეჯილი ძველი გამოცემა, ძალიან ძველი პირველი და ბებია ჩემის დროინდელი და იქედან რაღაცას გვიკითხავდა, ან ზოგჯერ, მაგრამ აი გვიკითხავდა, სულაც არ ქონდა არტისტული მონაცემები ბებია ჩემს სხვათა შორის და ზოგჯერ ისე ახტებოდა ხოლმე, აი თვითონ იცოდა რა, ხო, მოკლედ მე ესე იყო, ესე რაღაცა და მნიშვნელოვან ამბავს, რომელსაც თვითონ თვლიდა მნიშვნელოვან, მაგრამ მთავარი იცით რა არის, აი მე მახსოვს მისი ხმა, ზოგჯერ შეიძლება მონოტონურიც იყო, მაგრამ იმ დროს როცა ის ყვებოდა, მე თვითონ წარმოვიდგენდი იმას და ის აი მახსოვს რაღაცებს გადაახტებოდა ხოლმე, მაგრამ რაღაცას მოყვებოდა, რომელიც არის უფრო მნიშვნელოვანი, სადაც თანაგრძნობას იწვევს ბავშვისას, რომელიღაცა გმირის მიმართ, ან შეებრალება, ან აი ეს აუცილებელი, ეს ხო სულიერი აღზრდაა ბავშვის, არა, ეს ხო სულიერი საკვებია და რომელიც თან დღეს ასე დააკლდათ ბავშვებს, რა თქმა უნდა, ერთგვარი აცრა, იცით, აი აცრა და თან არის, იცით, ეს აცრა ჩვენ შეგვიძლია ყველა
ყველა მივიღოთ უკვე ძალიან უფასოდ ხელმისაწვდომად YouTube-ის საშუალებით. თან ისეთ ხარისხში, რომ ზღაპარს პირდაპირ აუდიო ზღაპარს წაგვეკითხავენ ქალბატონი რუსუდანი და ბატონი გია აბესალაშვილი. მეტი ფუფუნება რა უნდა იყოს, რომ თქვენგან მოისმინოს პირდაპირ ბავშვმა ზღაპრები. იქნებ მოგვიყვეთ ამ პლატფორმის შესახებ და ურჩიოთ მართლა მშობლებსაც, რომ მოძებნონ ინტერნეტში და თამაშებს და სხვადასხვა ტექნიკურ გამოწვევებს თუ არ მიყვებიან მათი ბავშვები ჯობს, რომ იყვნენ თქვენს მოსმენებს. იცით რა, კი, სხვათა შორის ეხა მადლობთ, რომ ეს ამბავი გამახსენეთ. ეს ერთი 10-ოდე წლის წინ იყო. ჩვენმა მეგობარმა ნინო ჯანჯღავამ უცებ ასეთი იდეა შემოგთავაზა მე და გია აბესალაშვილს, რომ აი რეზოინანიშვილის ზღაპრები ჩაგვეწერა. ჩემთვის ეს ძალიან დიდი სიხარული იყო, იმიტომ ისე დაძგიჟდები რეზოინანიშვილზე და ბავშვობის დროინდელი ჩემი საყვარელი წიგნი მქონდა. და ვთვლი, რომ საერთოდაც ეს ჩვენი დროის ვაჟაფშაველა გენიალური დიდი რეზოინანიშვილი და სიხარული შეუდექით ამ საქმეს და ჩავწერეთ დისკები. იცით, ამ დისკებს დავახარისხეთ ეს მოთხრობები წელიწადის დროების მიხედვით და დავარქვით ესე ბუხართან მოსასმენი ზღაპრები ზაფხულში, ჰამაკში მოსასმენი. ევანდელი ბუხართან მოსასმენი იყო და ამიტომაც იყო ჩვენი. კი და ესე გამიხარდა, რომ ზუსტად ესე ბუხართან ჯექი და ჩვენ შეგვიძლია სიამოვნება გავიხანგრძლივოთ და პატარა ფრაგმენტს მოусმინოთ, სადაც ბატონი გიას ხმაც უკვე შემოგვიერთდება. სიამოვნება ნახოთ. მოსმინოთ. ტყის შვილები. თინო, თინო! იძახდა ბებერი რცხილის კენწეროზე შემომჯდარი საბაჭხიკვი. რა გინდა, რა? ამოსახა ხმელი ფოთლების ქექვით გართულმა თინომ. გაიხედე ერთი, გაიხედე! რა არის? სად უნდა გავიხედო, კაცო? გზაზე გაიხედე მეთქი, გზაზე! მოიგონებ ხოლმე რაღა თითო რამესა. თინო ჩხიკმა უხალისოდ მოიქნია ფრთები. საოცარია, რაღაც ალბათ განსაკუთრებული მოგონებებიც გექნება თქვენ ახლა, როცა ერთად მუშაობდით და საინტერესო იყო და ისეთი უცნაური ამბები ხა შორს წაგვიყვანს, რომ ძალიან ბევრი მარი გასახსენებელი ამასთან დაკავშირებით. მერე ჩვენ ეს დისკები 4 დისკიანი ალბომი ასეთი გამოვიდა კულტურის სამინისტრომ, მაგრამ სამწუხართა გაყიდვაში არ იყო, იმიტომ რაღაც სასაჩუქრე იყო და სამწუხართა აღარც დამრჩა და დაარიგდა სულ სკოლებში და მაგალითად ახლა YouTube-ში ატვირთული უკვე და ძალიან კარგია, იცით რა არის? აი არის, მე მაგალითად ასევე ძალიან დიდი ბედნიერება მაგ განცდილი ზღაპრებზე მუშაობის დროს თინა ჭაბუკიანთან პირველ არხზე, ჩვენ ტელეზღაპარი იყო ასეთი ისიც სადღაც დაახლოებით 10 წლის წინ და იქაც ჩვენ აი თამაშობდით მახსოვს და თვითონ პერსონაჟებს და ვიდეო ვიზუალური ისიც იყო მასალა, მაგრამ აი ახლა აი ამ პანდემიის დროს, როდესაც ასე ძალიან მიეჯაჭვა ეკრანს ადამიანი, განსაკუთრებით ბავშვი და ცისფერ ეკრანს, სწავლაც იქ არის, ყველაფერი შეიძლება ამ დროს უფრო უკეთესი იყოს აუდიო, ჯერთი თვალი დაისვენეს, მერე ასეთ დროს უფრო ბავშვის წარმოსახვა უფრო ვითარდება, თვითონ მისი საკუთარი. ეხა ერთი არის, როდესაც რაღაცა მოგიყვება და უკვე გამზადებულ პერსონაჟს გაწვდის, უკვე ნათამაშებს და უშუალოდ მსახიობის მიერ ან რეჟისორის ხატვრის მიერ შექმნილ პერსონაჟს. მაგრამ იმას რაღაც სხვა სიმყუდროვე და სხვა ემოციები მოაქვს ნებისმიერ შექმნას. ხო და როცა ეხა ისმენ ადამიანისგან, მით უმეტეს ცოცხალი შესრულებით თუ ისმენ გვერდზე დედა გიყვება ან ბები ან мама, ხო? ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თვითონ ბავშვიც უფრო კარგად წარმოიდგა, თავის საკუთარი წარმოსახვა უფრო კარგად უვარჯიშდება ბავშვი და რა ვიცი, მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია. რას ფიქრობ, ერთ ბავშვს აუსრულოთ სურვილი და ოცნება? ვერც კი არა, ვერც აუსრულოთ იმედია. აი ერთი განსაკუთრებულია, რომელიც ქალბატონ რუსუდანის მუდმივი მსმენელია, ერთგული მსმენელი და ქალბატონ რუსუდანი ისეთ ჯადოსნურ სამყაროს ქმნის, რომ მას პატარა დათუნას არც კი სჯერა, რომ ის მართლა არსებობს და თხოვოთ ქალბატონ რუსუდანს, რომ დათუნა გვიყურებს ახლა და ამ მომენტს აუცილებლად დათუნა. აბა სად გავიხედე? პირდაპირ შეხედე, ჩემო კარგო, მე ძალიან გამიხარდა შენი არსებობა და მინდა გითხრა, რომ შენ დედიკოს შენთან გამოვატანე. მე ზუსტად ბუხართან მოსასმენი ზღაპრები დისკი ჩაწერილი, რომელიც გაფორმებულია ძალიან ლამაზი ყდი და ეს ყდა აი
გია გია აბესალაშვილის დახატულია. ასე რომ გექნება საჩუქარი დღეს. მოგიკითხავ ჩემო საყვარელო და დიდი მადლობა რომ ესე გვისმენ თურმე და ჩვენ მეგობრობთ. ეს სიტყვები ალბათ ჩვენ შეგვიძლია განვაზოგადოთ და დათუნასაც მიუძღვნათ, თეკუნასაც, სალომესაც, ნინოსაც, ყველას, ყველა პატარას, რომელიც ახლა იარონ, გვიყურონ და გაიხარონ თქვენი ზღაპრებით. აი განსაკუთრებით რა უყვართ, რა იზიდავთ ამ ზღაპრებში, როგორი პერსონაჟები უყვართ და რა როლი აქვს საერთოდ მათ ცხოვრებაში ამ ყველაფერს, თავად მათგან გავიგებთ ახლა ნახოთ და მოусმინოთ ბავშვებს. წითელ ქუდას ზღაპარი მიყვარს. წყილი და ჭიანჭველა კომბლე, წითელ ქუდა, რობიზონ კრუზო, შერლოკ ნოლსი. მე არ მიყვარს ზღაპრები. მიყვარს საშიში ფილმები. ყველაზე რობინ ჰუდი მიყვარს. კიდე გულივერის თავგადასავალი, ჯადოსნური ბაღი. მიყვარს ფიფქია და შვიდი ჯუჯა. იმიტომ რომ პრინცესული ამბები არის და კეთილი ამბები ხდება. კომბლე, წყილი და ჭიანჭველა. ბავშვობაში განსაკუთრებულად მიყვარდა ნაცარქექია, სიუჟეტიდან გამომდინარე. წითელ ქუდა. რო გაატანა კალათი და წავუღობები ეს რაღაცეები მაგ. მე ჩემს თავს ვამსგავსებ ფიფქიას. ფიფქიას ნაირივით ლამაზი ვარ. მე ვიქნებოდი რობიზონ კრუზო კუნძულზე, ბევრ რამე შევისწავლიდი, გავაკეთებდი ქოხს. მე ვიქნებოდი მარტო სახშიროა. ის ბავშვი, მაგარი ბავშვია. მე მე წითელ ქუდა. რობინ ჰუდი. მე მიყვარს პენზა, ი ლამაზი კაბადნა, ი გვირი გვინი აქ. ჩაია მიყვარს მამას მოყოლილი ზღა. დედი კოსი. როცა პატარა ვიყავ, მაშინ მიყვარდა დედას და ბებოს მოყოლილი წაკითხული ზღაპრები, მაგრამ ახლა გავიზარდე და აღარ მიყვარს. ზოგადად მიყვარს ჩემი წაკითხული, იმიტომ რომ შინაარსი უფრო გამომაქვს. ბებოს მოყოლილი ზღაპრები მიყვარს. დედიკოსი პასუხებქო ხო ერთმა თქვა რომ გავიზარდე და ეხა აღარ მიყვარსო. საერთოდ ეხა გამახსენდა აი თვითონ რახა ნინანიშვილით დავიწყეთ და ვაგზებთ თვითონ საოცრად შეუძლებელია რა ესეთი ავტორი რო იყოს ბავშვები რო არ უყვარდეს და ისე ძალიან თბილი და რაღაც პატარა ესეთი მოგონება ეს გამახსენდა უცებ. იცით, ერთი პერიოდი ჩემ ახლობელ ადამიანებს ჰქონდათ კაფე, სადაც შემომთავაზეს, რომ ერთი ნებისმიერი დღე ამერჩია და საღამთო აი კაფეში ხوار ხოლმე უკრავენ, მღერიან, რაღაც შეხვედრებს ხდებოდა და შემომთავთო რაც გინდაო შენო, ერთი საღამო იქნება შენიო და რაც გინდა ის მოიფიქრე და რაც გინდა ის გააკეთეო და მე ვიფიქრე რომ თუ კი შეიძლება რომ საღამოობით კაფეში ხوار რომ უსმენენ მუსიკას არა, მოდის ადამიანი მიირთმევს რაღაც ყავას ეს ხდებიან და ისმის მუსიკა ხო? რატომ არ შეიძლება რომ ისმოდეს სიტყვა, ტექსტი და მოდი მეთქი წავიკითხოთ და მუსიკის მაგალითად ვკითხულობდით და ეს მთელი წელი გაგრძელდა. იყო ძალიან საინტერესო საღამოები, აი ჩემთვის ეს იყო, აი რომ გითხრათ შეიძლება აი რაღაცა ერთი როლის ან რაღაცა კარგი პრემიერის ან სპექტაკლის ტოლფასი იყო ის თავგადასავალი რაც იქ იმ პერიოდში ხდებოდა. ბუკ კორნერი არის ასეთი კაფე ვერაზე. ხო და ბარემ ვიტყვი, იმიტომ რომ მადლობელი ვარ, რომ ესეთ საშუალება მომცეს მაშინ იქ ახალგაზრდებმა და იქ საღამოობით ყოველ ხუთშაბათ საღამოს უბრალოდ მოვდიოდი და რაღაცა პერიოდი 20 წუთი ერთხელ წიგნით ხელში პატარა პაუზა კეთდებოდა ყველა იქ შემთხვევით მოსულები ვინც იყვნენ, მაგრამ წესი იყო ასეთი, ჩერდებოდა და ისმენდნენ. კითხულობდით, რა ვიცი, ვაჟას, ანა კალანდაძე, გალაქტიონი, ინანიშვილი, დუმბაძე, საღამოები და უკვე ისე აგორდა, რომ უკვე ყველა მიცოდა და აი დავშეთ წინა საღამო შემდეგი ხუთშაბათის რეპერტუარს თვითონ მაყო დოჩანაშვილს, ზოგაბრიანს. კითხულობდით, აკუტაგავა, რა ვიცი, ძამბე. გავცდით. ხო, გარა გავცდით, კი და ისა ძველ თბილისზე გრიშაშვილი, მოკლედ ძალიან საინტერესო საღამოები ქონდა. მე ახალგაზრდა მწერლები მოვიყვანეთ, იმათ ნაწარმოებებს კითხულობდით. ანუ თურმე შესაძლებელია, რომ თურმე შესაძლებელია, იცით რა, შეიძლება რომ თან ხაჭაპური მიირთვა, ყავადალიო და თან სიტყვას უსმინო, არა ხო უსმენ, არა? ისეთი საინტერესო საღამოები იყო.
და წინა დღეს უკვე შემდეგი დღისას რეპერტუარს უკვეთავდით. აი დავჩე ვიტყოდით რომ აი მოდი რა წავიკითხოთ შემდეგ იმით და იტყოდა რომ აი მოდი ის და იმას მოვამზადებდი ხოლმე და მუსიკალურ ფონსაც გავუკეთებ და მოკლედ ესეთი და ერთი დღე არის და გამოვაცხადეთ გვაგდრო რომ უკვე კი დაგვჭა ერთი წუთი გამოვაცხადეთ ინანიშვილის საღამო და მეორე მოведით და მკითხულობთ და ნუ სხვადასხვა ხალხი გროვდებოდა უცნობებს, ნაცნობებს და ერთმაგიდასთან რაღაც აშკარად ოჯახი ზის ახალგაზრდა ყმაწვილი თავის მეუღლესთან ერთად აშკარად ეთქვა და ბავშვები და პატარა გოგო არის და მკითხულობ ამ ინანიშვილს ზუსტად ამ თეცხვილიან შავცხვილიანს კიდე სხვადასხვა ზღაპრებს მკითხულობ და ეს ბავშვი დაადის მოა და ამოძრა და კალთაში ჩამიჯდა შუა კითხვის დროს და ესე მიჯდეს ნუ მეც დავისვი და გავაგრძელე კითხვა მე რე ცოტა ხნის მე კიდე და ეს ბიჭი მეუბნება ბავშვის мама აშკარად რომ ისა ხო არ გიშლითო ხელსო არა მეუთხარი არ მიშლის რა საყვარელი იჯდეს მეთქი და ისაო რა ქვია მოკლედ აღმოჩნდა რომ ჩვენო ვართო რეზოინანიშვილის შვილიშვილი ვარო მეო აღმოჩნდა ოჯახი და გაუგიათ რომ საღამო იყო და მოვიდა ეს ადამიანი თვითონ რეზოინანიშვილის შვილიშვილი თავისი ოჯახი თავის პატარა შვილთან ერთად ამანო ეს ზღაპრებიო იცისო ყველაფერი და იმიტოაო რომ ესე მოვიდა ეთქობა და ახლობელი ნუ მე ძალიან გამიხარდა ვისაუბრეთ რაღაცა და მე რეიძახის შვილიშვილი ვარ და მართლა მეთქი და ხო იცითო აი ეს შავცხვირიანიო მე ვარ მე ვარო აი ხო და უცებ წარმოვიდგინე აი ესე იგი ხო ერთხელო ჩვენო მართლა ესე მე და ჩემი ძმაო მარტო დავრჩითო სახშიო იქ ცოტათ მოიქეცითო და მაღაზიო ამბავით თეთრსა ჩიკრაკვანზე ძირფაზე ძვირფასი მართლა არაფერი არ არის როცა აი ბაბუა შვილიშვილი ზღაპარი აბა რა და ყველა თავის თავს იპოვის ზოგი თეთრ ცხვირა ციხში ზოგი შავ ცხვირა ციხში და ასე ზოგი დედაში და ზოგი კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა რუსთან ბოლქვაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარიც მასპინძელიც ხრობელიც ციხვიც ეს ცხვირაც და შავ ცხვირაც დიდი მადლობა